ზისმირა ტერიტორიების დასამუშავებ. მეტი რო ატარებს ეს პატარა ტერიტორია. ეს გახლავთ აუცილებელი პირობა, წინა პირობა იმისთვის, რომ საერთო ჯამში ჩვენ მივიღოთ ეფექტი, დადგეს შედეგი, აქ საუბარია უწყებებს შორის ურთიერთობაზე, აქ საუბარია სამინისტროებს შორის, მათ სამსახურებს შორის და რა თქმა უნდა მუნიციპალიტეტების დონეზე, რეგიონალური მართვის ნაწილში, უმნიშვნელოვანესი თითოეული სოფლის წარმომადგენლის დონეზე იყოს კოორდინირებული, მოიყაროს ინფორმაცია თავი უკვე მუნიციპალიტეტის დონეზე, შემდეგ რეგიონის დონეზე და საერთო ჯამში ამ ინფორმაციას გაუკეთეს. შესაბამისი ანალიზი იმისთვის, რომ შემდგომი ღონისძიებები სწორად დაიგეგმოს.